Var şu riskin kurumu şu vaziyet kanal veriyor. Güzel çamurcuyuz, bravo. Იუსტიციის მინისტრი თვლის, რომ მის გამგებლობაში შემავალი ყველა სფეროს მუშაკი არა ერთი რომელიმე პოლიტიკური მიმდინარეობის, არამედ ხალხის სამსახურში უნდა იდგეს. მუხრან ბურჭულაძემ ეს გაფრთხილება არ გაითვალისინა. რაც შეეხება ამავე სამსახურის ორ სხვა თანამშრომელს, მანანა ნატრუსულსა და იმედო არჯევანიძეს, მათთან მიმართებაში საჯარო რეესტრის ხელმძღვანელობას აქვს იგივე პრეტენზიები, და თვლის, რომ ისინი არასათანადო დასრულებენ საკუთარ მოვალეობებს. გამომდინარე იქედან, რომ სამი თანამშრომელი საჯარო რეესტრის მუშაობის პარალიზებას შეეცადა და თანამშრომლებს გაფიცვისკენ მოუწოდა, იუსტიციის მინისტრმა აზრი შეიცვალა და ეს ორი თანამშრომელიც ამ წუთიდან გათავისუფლებული არიან დაკავებული თანამდებობიდან.